მოგესალმებით შემოკარგებო თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. Ტაროს გაშლა დაბლოკილებისთვის. Ანუ დაგბლოკათ, ვნახოთ აბა როგორ გაგრძელდება შემდეგ თქვენი ურთიერთობა. Თუ არის პერსპექტივა თქვენი ურთიერთობის აღდგენის, მისი დაბრუნების, მისი ნაბიჯების გადმოდგმის. Aba vnachut, șef hedot, aba. Misi dabrune bi șanse, aba vnachut. Am dinat arsebops, la informații ax oșo zentaros, pentuis, aba vnachut. Ესე იგი, იშლება ტარო ასეთ თემაზე. Დაგბლოკათ. Პერსპექტივები გვაინტერესებს ახლა ამ პიროვნების დაბრუნების თქვენ ცხოვრებაში. Მისი გრძნობები თქვენს მიმართ, როგორია ეხლა, როგორი იყო დაბლოკვის მომენტში, რას განიცდის ახლა თქვენს მიმართ, ნახოთ აბა. Taro გაიშლება შესაბამისი სქემის მიხედვით, რომელზედაც იქნება 7 პოზიცია განლაგებული 7 შეკითხვა შესაბამისად. Პირველი შეკითხვა, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? Ერთი წამით კარგად ავჩეხავ და დავიწყოთ. Თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი თემატური გაშლები. Ყოველდღიური პროგნოზები, პირდაპირი ჩართვები და ასე შემდეგ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება რაღაც ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს თქვენთან მიმართებაში, რომ გაგიკვირდეთ, პირდაპირ რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. Აბა ვნახოთ, ნახოთ. Ესე იგი, საუბარი გვექნება დაბლოკილებზე. Გვეყოფა ეს აჩეხვა. Პირველი. Როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? დღეს. Ოშო ძენ ტარო, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას დღეს? Მეორე. Მისი განწყობა თქვენს მიმართ. ბატონო. Მისი განწყობა თქვენს მიმართ. Შემდეგ მესამე. რას გრძნობდა თქვენი დაბლოკვის მომენტში? Ანუ რა მიიყვანა იმ ზომამდე, რომ თქვენ დაბლოკათ, ხო? Საინტერესო არა. Რას გრძნობდა იმ მომენტში? მეოთხე. Რამ შეუშალა ხელი თქვენს ურთიერთობას? Ანუ რამ მიიყვანა ის პიროვნება, ჩაფიქრებული პიროვნება იმ ზომამდე, რომ დაბლოკათ? Ნახოთ, ესეც მეოთხე. Მეხუთე, ამ ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა. Მეექვსე, რას გირჩევთ ტარო? Ღირს ამ ურთიერთობის აღდგენისთვის ბრძოლა. Ნახოთ აბა, ესეც მეექვსე. Და მეშვიდე, მისი დაბრუნების პერსპექტივა. Კი ბატონო. Პირველი. Როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? Პირველი. თქვენს ურთიერთობას ხედავს ასეთნაირად ძალიან, თითქოს კარგი ურთიერთობა გაქვთ. Აბა ვნახოთ მეორე კარტი რას მიტყვის. Კარგი ურთიერთობა გაქვთ, მაგრამ თქვენს გაქვთ საშუალება, რომ უკეთესი პარტნიორი მონახოთ და მასაც აქვს საშუალება და პერსპექტივა, რომ თქვენზე უკეთესი მონახოს. Ანუ უფრო უკეთესი ურთიერთობები შეგიძლიათ, რომ დაამყაროთ სხვებთან, გესმით? ურთიერთგაგება. Თითქოს შედარებებს ახდენთ, როცა ცალ-ცალკე ხართ, აი თქვენს მეგობრების წრეში, რომ აი ეს ესეთია და აი ჯობდა, აი მაგათ, აი ესეთი საუბრები გაქვთ. Არა მარტო თქვენ, მასაც აქვს. აი ის რომ ყოფილიყო, უფრო უკეთესად ვიქნებოდი. აი რაღაც, აი ესეთ რაღაცებს ამბობთ.
თუმცა ეს ურთიერთობა სტაბილური, მაგრამ როგორია, იცი, წყალქვეშა დინებები, რაღაც თითქოს აი ჩუმი რაღაც დაძაბულობა არის. მეორე, მისი განწყობა თქვენს მიმართ, რას გრძნობს? აი დღევანდელი გადასახედიდან, იცით, ზოგადად პასიური ადამიანია. Pasiuri ადამიანი და კმაყოფილია ამ ურთიერთობით, როგორც არის დღეს. Და ცხოვრობს დღევანდელი დღით. Სანამ არის ამ ურთიერთობაში, არის. Მესამე, რას გრძნობდა თქვენი დაბლუყვის მომენტში? Მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Რას გრძნობდა? Აბა ვნახოთ. მისი გრძნობები თქვენი დაბლუყვის მომენტში. Ისეთ რა არის, რაღაცას ბევრს ითმენ და თითქოს მოთმინება ჩანს. Აი, მოიტყვენ მოთმინების ფიალა აივსო. Შეიძლება ისეთ ხასიათზე შეგხვდათ. Და ეს ძალიან აფექტურ მომენტში მოხდა, აი ეს დაბლოკვა. Აბა, რამდენად უნდოდა მას ეს დაბლოკვა? Შეიძლება ითქვას, რომ ეს ადამიანი რაღაც თითქოს დაღლილია, იცით? Დაღლილია ზოგადად. ზოგადად, აი დაღლილია და ადამიანების ატანა არ აქვს. Ან რაღაც თითქოს ნებისყოფაც არ აქვს. Და ცოტა რაღაცა სირთულე შეექმნება თუ არა, ეგრევე იშორებს ადამიანის თავიდან და აი ასე დაემართა თქვენთან მიმართებაშიც. მეოთხე. Რამ შეუშალა ხელი თქვენს ურთიერთობას? Ანუ რამე მიიყვანა ის ამ ზომამდე რომ დაბლოკათ? Ძალიან არის ეს პიროვნება გადაღლილი, ძალიან შეიძლება ითქვას, აი თავისუფლება ენატრება. Რამ გადაღალა, არ ვიცი ასეთნაირად. Თქვენი ურთიერთობა კი არის ცოტა რაღაც, მაგრამ ეს არ არის ურთიერთობიდან წამოსული დაღლა. ეს მე მგონი უფრო პროფესიული დაღლილობაა, და რაც აისახება მის ნერვულ სისტემაზე. Შემდეგ მეხუთე, ამ ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა. ნახოთ აბა. Ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა. Არის შემოკარგო ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა? Არის. მეექვსე. Რას გირჩევთ ტარო? Ღირს ამ ურთიერთობის აღდგენისთვის ბრძოლა? Ღირს. დიახ. Ღირს. Აბა ვნახოთ რას მოგიტანთ. Ამ ურთიერთობის დაბრუნება და აღდგენა. Შეიძლება ითქვას, რომ ახალი ურთიერთობა იწყება. თქვენი ურთიერთობა თუ აღდგება, ბევრ რამეს დაინახავთ თქვენ ამ ერთმანეთში. ერთმანეთისგან ბევრ რაღაცას შეიცნობთ, კიდევ რაღაც ახალ თვისებებს, იცით, აი ამ დროებითი დაპაუზებით. Ბევრამეს გაიგებთ თქვენი ხასიათებიდან და ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში, თქვენს ურთიერთობაში. Და იცით რა არის, შემდეგ ისე კარგად გაიხსენებთ ხოლმე ამ პერიოდს ძალიან ისე პოზიტიურად. Არა, ეს ურთიერთობა ნამდვილად აღდგება. Რამდენადაც არ არის აქ ისეთი სიძულვილი თქვენ შორის, რომ ასე სამუდამოდ დაშორდეთ. მისი დაბრუნების პერსპექტივა. Არის მისი დაბრუნების პერსპექტივა, ჩემო კარგო. Არის. ის თქვენ თავს ვერ დაგანებებთ. Შეიძლება ითქვას, რომ აი რაღაცნაირად დამოკიდებულია თქვენზე. Აი ახლა ეს რაც მოხდა, ხო? ეს რაც მოხდა, ეს დაბლოკვა, ხო? ეს იყო ძალიან ისეთი სპონტანური. ძალიან სპონტანური ქმედება მისი მხრიდან. Და მოდით ახლა ვნახოთ, აბა ჩვენ ლენორმანსაც შევეკითხოთ. Რას იტყვის ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, დამატებით? აბა ნახოთ. აბა შევეკითხოთ.
Ძალიან ისეთი სწრაფი პასუხი აბა. Რა პასუხი აქვს თქვენი ურთიერთობის აღდგენასთან დაკავშირებით? თქვენი ურთიერთობის აღდგენას როგორ ხედავს ბალენორმანის ორაკული? Როგორ ხედავს თქვენი ურთიერთობის აღდგენას? Ანუ თქვენს განბლოკვას. Განბლოკვის პერსპექტივა თუ გაქვთ, აბა ნახოთ. Როგორ ხედავს ლენორმანი თქვენი განბლოკვის პერსპექტივას მისი მხრიდან, აბა ნახოთ. Თავისი ხელით დაგბლოკოთ, თავისი ხელით უნდა განბლოკოთ. Აბა ნახოთ, ნახოთ, აბა მოიმზადეთ. მოიმზადეთ. Ოუ, როგორ არის გაბრაზებული? Რატო? Ნახოთ, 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 აბა ნახოთ. Ა, გადაულის. გადაულის შემოკარგო. Გაბრაზებულია, მაგრამ ეს არ არის ის, რაც ნიშნავს ურთიერთობის დასრულებას, გესმით? ეს ის კარტი არ არის. Აი ნახეთ, გაბრაზებულია, ნაწყენია, მაგრამ გადაულის. გადაულის შემოკარგო. Აი ნახეთ. Აი, ეს ხო ამოვიდა გაბრაზებული და თქვა, აი ესეთ ძალიან ესეთი ჩაფიქრებულია, ძალიან ისეთ მზაკვრულად, მაგრამ აი ამ რაღაცა ჩაფიქრებულობის პერიოდის მერე ჩანს მისი დაბრუნება. Აი ნახეთ, როგორი სამი კარტი ამოვიდა. გადალახავს აი ამ სტრესულ სიტუაციას, რაც მოხდა თქვენთან მიმართებაში, და ჩანს მისი დაბრუნება და გრძნობები. Მოდით აქვე შევეკითხოთ, ეხლა მე მაინტერესებს თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ეხლა ურთიერთობის გაგრძელების რამდენად არის პერსპექტივა? კი, როგორ არის დაბრუნება ჩანს, მაგრამ აი ხანგრძლივად გაგრძელება მაინტერესებს. როგორ ჩანს, როგორ ხედავს ორაკული თქვენი ურთიერთობის აი ესეთ რაღაცა გრძელვადიანი ურთიერთობა? როგორ ხედავს გრძელვადიან ურთიერთობას ორაკული თქვენს გრძელვადიან ურთიერთობას? ამოვიდა თვითონ ეს ბიჭი, ეს პარტნიორი. ნახოთ აბა. დიახ, გეტყვით ახლავე. მნიშვნელობას გეტყვით. ძალიან ისეთ ინფორმაცია მოდის, გრძელი. ხანგრძლივი ურთიერთობა. კი ბატონო, ჩანს მისი ხანგრძლივი ურთიერთობა თქვენს გვერდით. აი ნახეთ, ჩანს. ეს არ არის დასაკარგი პიროვნება, ჩემო კარგო, არ არის დასაკარგი. ნახეთ, საკმაოდ ავტორიტეტიანი პიროვნება ჩანს, საქმიანი, შემდგარი პიროვნება. ეხლა იცით რა ხდება? ეს არის საჯარო გაშლა და არ არის აუცილებელი, რომ ყველაზე ასრულდეს. თვითონ მიხვდებით ეხლა, ვინც ვიზედაც რეზონირდება, ვიზედაც შეიძლება მიესადაგოს ეს ინფორმაცია. ეს არის შემდგარი პიროვნება, საკმაოდ ავტორიტეტული, საქმიანი პიროვნება, სერიოზული პიროვნება, და ეს იქნება საუკეთესო მეგობარი თქვენთვის ხანგრძლივი ურთიერთობით. ხანგრძლივი ურთიერთობით. აბა ნახოთ, დაოჯახების პერსპექტივას რამდენად ხედავს ორაკული? დაოჯახების პერსპექტივას. აბა ნახოთ. მიმდინარეობს ტაროს გაშლა, თემატური გაშლა. დაბლოკილთა თვის. ნახოთ აბა, რა პერსპექტივა გაქვთ თქვენ, რომ ამ პიროვნებასთან ოჯახი შექმნათ. ნახოთ აბა, ნახოთ აბა, რა ამოვა, აბა ნახოთ რა ამოვა. ამოხვედით თქვენ, აბა თქვენ როგორ ამოდიხართ მის ცხოვრებაში? ცოტა პრობლემა, ცოტა ძნელად მისაწვდომი. იცით რა არის? ეხლავე გეტყვით, ეხლავე გეტყვით, ეხლავე გეტყვით. ეს არის ხანგრძლივი ურთიერთობა და აი რაღაცა პერიოდის მერე ჩანს თქვენი ბედნიერება და დაოჯახება. რაღაცა პერიოდის მერე. ეს არ არის ერთი წელი და ორი წელი. რაღაცა პერიოდი უნდა გავიდეს.
Da, kidu ma interesebs erti arkanits. Davtot. Ai, nahet. Ai smindoda soret rom amosuliqo. Tkventvis am urtiertobashi gznobebi, romelsats gauzlebs es tkveni urtiertoba. Ai saris zustat. Ეს არის ის აუცილებელი ენერგია, რასაც ქვია სიყვარული, ურთიერთგაგება, რომელიც აძლევინებს წყვილებს ერთმანეთთან ურთიერთობაში. Როცა საკმარისი გრძნობა აქვთ, ხო, ქალსა და მამაკაცს ერთმანეთის მიმართ, იქ უკვე ყველაფერს ადვილად გადალახავენ, გესმით, უსიამოვნებას, გაურკვევლობას, ყველაფერს აბსოლუტურად ერთად, ყველაფერს ადვილად დაძლევენ ასეთი წყვილები, სადაც არის საკმარისი გრძნობა. Აი, ეს არის თავად, რომ იყოს გრძნობა, სიყვარული, ურთიერთგაგება. Როცა ურთიერთგაგება, ყველაფერს დაძლევთ. ყველაფერს. Აი, შემიძლია კიდევაც გაჩვენოთ, ეს ისეთი კარგი იღბლიანი არკანები ამოვიდა, რომ რატომაც არა. Აი, ნახეთ, დაოჯახება თქვენი, ბედნიერება, დაოჯახება, სიყვარული გრძნობები. Აი, ნახეთ. Ai ესეთი იღბლიანი არკანების კომბინაცია ამოვიდა თქვენთვის ჩაფიქრებულ პიროვნებასთან მიმართებაში. Ესე იგი, ხანგრძლივი ნერვიულობისა და რაღაცა კინკლაობის მერე ჩანს თქვენი ერთად ყოფნა. Ai ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. მშვენიერი, მაგრამ ცოტა გაწვალდებით. ცოტა გაწვალდებით, იმიტომ რომ რაღაც ეტყობა. Ხასიათების სირთულე არის ორივეში და სანამ დაალაგდებით და სანამ კარგად გაუგებთ ერთმანეთს, ამასობაში გადის კიდევაც წლები. Აი, ეს არის მეტი არაფერი. Ესე იგი, დღეს ჩვენ გავშალეთ ოშო ძენ ტარო და ტარო ლენორმანი ასეთ თემაზე. Საუბარი ქონა დაბლოკირებისთვის. Მან დაბლოკათ, ხო? Და ჩვენ გავიგეთ, ესე იგი, რამდენად გაქვთ თქვენ პერსპექტივა, რომ მან თავისი ხელითვე განგბლოკოთ. Დავინახეთ, რომ ურთიერთობა გრძელდება თქვენ შორის და ასე შემდეგ. ასეთნაირად შემოკარგება ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა და ორაკულის გაშლა დასასრულს მივახლოვდა. Პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩვენს ტელეფონის ნომერს 599-577-343. Viber-ში, WhatsApp-ში ან Messenger-ში დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის პირადად, თქვენთვის ინდივიდუალურად გაიშლება ტაროს კარტი. თქვენ დასვათ შეკითხვებს და ტაროდან მიიღებთ პასუხებს. აი, ესე მუშაობს ტარო. ის გვაგრძელებს, გვაწვდის ინფორმაციას და ასეთნაირად ჩვენ ვართ შეიარაღებულები და გაფრთხილებულები. მოსალოდნელ სიტუაციის მიმართ. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. Ღვთის ფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.